ბათუმის წმინდა ბარბარეს ეკლესიაზე ფასადის მოპირკეთებითი სამუშაოები შეჩერებულია. მიზეზად უსახსრობა სახელდება. ტაძრის შეფუთვისა და სახურავის გამოსვლის შემდეგ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს უკვე ახალმა წინამძღვარმა კიდევ ერთი კარიბჭე მიაშენა და სამლოცველო მოსახატად დაამუშავა. გაგრძელდება თუ არა სამუშაოები კვლავ შემოწირულობაზეა დამოკიდებული. ტაძრის შეფუთვა ორი წელია გრძელდება, თუმცა სამუშაოები ამ დრომდე უკანონოდ მიმდინარეობს. დამკვეთ საქართველოს საპატრიარქოს ძეგლთა დაცვის ეროვნული სააგენტოსგან ნებართვა დღემდე არ მიუღია. უკანონო საქმე ანობის ფაქტს შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ დრომდე იძიებს. ძეგლის ხელყოფის ფაქტს აპროტესტებენ არასამთავრობო ორგანიზაციები, რატომ არ ითვალისწინებს საპატრიარქო საზოგადოების აზრს და რითი დასრულდება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ირგვლივდაწყებული დავა. მაცნეს მთავარ გამოშვებაში გიამბობთ. საკუთარ დარჩენილია მხოლოდ ჩრდილოეთის კარიბჭე და აი ეს არის დასამთავრებელი. დანარჩენი შიგნით გაკეთებულია მთლიანად ტაძარი, გამზადდა მოსახატად, კირით არის გაკეთებული და შემდგომ ალბათ გაკეთდება ქვის კანკელი. დანარჩენი თითქმის ყველაფერი დასრულებულია. ეს ყველაფერი დამოკიდებული არის, რა თქმა უნდა, ფინანსებზე. ქვეყანა არის ჩალი დახრული და ადამიანთა გარკვეულ ჯგუფს აქვს ყველაფრის კეთების უფლება, მათ შორის სისხლისამართლის დანაშაულის ჩადენის და წინას არ აქვს იმისი გარანტია, რომ ამის გამო მას პასუხი არ მოეთხოვება. და საერთოდ სულაც არ ფიქრობ, რომ შერჩა, მიუხედავად იმისა, რომ აგერ 2 წელზე მეტი არის გასული, მე ვფიქრობ, რომ ოდესმე იქნება ამ ქვეყანაში ნორმალური ხელისუფლება, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება დიდი ხნის ჩადენი დანაშაული იყოს, პასუხს აგებს ყველა, ვინც კი ეს დანაშაული ჩაიდინა. კონკრეტულში არის, რომ ძეგლის დაზიანებაზე ჩვენ შეგვიძლია უკვე აუხსნათ უბრალოდ სისხლის სამართლის კუთხით და პოლიციამ უკვე უნდა აღწერს ამაზე ანუ თემა და ამის ნიადაგზე უკვე ხდება, რომ მერე გამოძიება რასაც გამოიწვევს და მათი რეაგირება რაც იქნება, მხოლოდ აი ეს არის პერკეტი, თორემ სააგენტო სამწუხაროდ აი კანონი არ აძლევს უფლებას, რომ სხვა სახით რაიმე რეაგირება მოახდინოს.